გილმორი. მისი კარგი პასი ძალიან აქ ცირდავა იბრძოლებს სამბურთის მიიღო დარტყმამდე თუ მიიყვანს აქ მომენტს დაუგდოს ანა მომენტი ზუგდიდელმა გილმორი სიჭინავა გუგუჩია ძალიან მნიშვნელოვანია ეს წუთები ზუგდიდელებისთვის აბუსელიძის დაპირისპირება აბუსელიძე არის ფეხბურთელი რომელიც წინა თამაში დუბლით გამოირჩა, ნახო დღეს რას მოახერხებს, აქ ბრძოლაა მოედის ცენტრში და გილმორია კვლავ ყურადღების ცენტრში. ნამდვილად კარგად გამოიყურებელია და ვინც ის იქ ვინდა როგორ დაკარგავს ქულებს, ასე რომ გოლსიონს რა თქმა უნდა სამი ქულა აქვს დღეს დაგეგმილი. აქ თარხნიშვილი იბრძოლებს, ბურთის სიჭინამა იყო ძალიან კარგი გილმორი, ნადიდაძე, არა ზუგდიდელები ძალიან კარგად გამოიყურებიან, უნდა თქვა აი ეს წუთები. უდაოდ მოედის ცენტრში უპირატესობა აქვთ. გულავა რომელიც გახლავთ წინა თამაში გატანილი გოლის ავტორი შუქურასთან ქობულეთში მოახერხა და ბოლნისმა იქიდან წამოიღო ქულა. ეს ადვილი ნამდვილად არ იყო ამის გაკეთება. აქ უკვე ზუგდიდელები ცდილობენ გაამწვავონ სიტუაცია, არ გამოვიდა არაფერი და უკვე წამოვიდა ბაბუნაძე აქ შეტევაზე. პასი ერთ საჭირო ვილისიანი გარბოდა მარცხენა ფლანგზე, მაგრამ არ გაუკეთა პასი. სიხარულიამ და გილმორმა დაუგორა ბურთი. თარხნიშვილი, ტილდიანი, ბაბუნაძე. გილმორი არ ყვევს თამაშის წეს, მას გაფრთხილება აქვს, ფრთხილად უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ტილდიანმა სწრაფად გაათამაშა, აქ ბურცუბთად ითამაშა ყოჩა გილმორი. გაბედვა უნდა და ასეთ მომენტში აი ესეთ თამაშ და იქნება კუთხური. მეტოქის ნახევარზე გუგუჩია არ კარგავს ბურც გილმორი. გუგუჩია კვლავ ითამაშებს გილმორთან ბურც. რუხაია. გუგუჩია ქუსლით ცდილობდა გაცემის გაკეთება, საბოლოოდ გილმორი. მისი პასი აბუსელიძე იქნება ადრესატი. აბუსელიძის დაპირისპირება, აბუსელიძე არის ფეხბურთელი, რომელიც წინა თამაში დუბლით გამოირჩა, ნახო დღეს რას მოახერხებს, აქ ბრძოლაა მოედის ცენტრში და გილმორია კვლავ ყურადღების ცენტრში. ნამდვილად კარგად გამოიყურა.